საქართველოს პარლამენტმა უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონპროექტი მესამე მოსმენით მიიღო რეგისტრაცია 116-მა დეპუტატმა გაიარა კანონპროექტს კი მხარი 99-მა დაუჭირა წინააღმდეგ ხმამისცა პარლამენტის 30-მა წევრმა. სათქმელია ასევე, რომ პლენარულის ხდომის მიმდინარეობისას ერთმანეთს საპარლამენტო უმრავლესობისა და ოპოზიციის წევრები დაუპირისპირდნენ. დაპირისპირების მიზეზი თავდაპირველად ლევან ხაბეიშვილის გამოსვლა გახდა, რომლის დროსაც ერთმანეთს დიმიტრი სამხარაძემ და ლევან ხაბეიშვილმა სიტყვი ერის შეურაცხყოფა მიაყენეს. საპარლამენტო უმრავლესობისა და ოპოზიციას შორის კამათი მოგვიანებით უკვე ფიზიკურ დაპირისპირებაში გადაიზარდა. საკანონმდებლო ორგანოში უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონპროექტს მესამე მოსმენით უყარეს კენჭი, რომელიც მხოლოდ ტექნიკურ რედაქციული შინაარსის განხილვას ითვალისწინებს. შესაბამისად, ამით კანონპროექტის საპარლამენტო განხილვის პროცესი დასრულებულია და პროექტი ხელმოსაწერად პრეზიდენტს გადაეგზავნება. მე ვიდა პირველ რიგში ჩემი მხარდაჭერა და სოლიდარობა გამოუცხადო ყველა იმ ადამიანს, ვისაც ამ დღეების განმავლობაში სახლში მიუვარდნენ რეჟიმის დავალებით და ცემეს. მინდა სოლიდარობა გამოუცხადო ყველა დაკავებულს, რომელიც რეჟიმმა დააკავა თავისუფლებისთვის ბრძოლაში. მინდა სოლიდარობა გამოუცხადო ყველა იმ ახალგაზრდას, ვისაც რობოკოპები აი ამ შიშრების გამო თავში ურთხამენ ხელკეტებს და მინდა ვუთხრა, პატივია ყველა მოქნეული ხელი რეჟიმის მხრიდან საქართველოს თავისუფლებისთვის და საქართველოს ევროპული მომავლისთვის ბრძოლაში. არავის აქვს უფლება რუსეთისკენ გადადგმული ნაბიჯები დაგაბრალოთ. ამას არ მივიღებთ და ამას არც დაუშვებთ. უკვე ყველასთვის ცხადია, რომ დემოკრატიული სისტემები არჩევნები მთელ მსოფლიოში სულ უფრო მეტად ხდება გარეჩარევის სამიზნე. ბოლო კვლევებით ევროკავშირის 10 მოქალაქიდან 8 თვლის, რომ უცხოური ზეგავლენა მისი ქვეყნის პრობლემას წარმოადგენს. ევროკავშირი სპეციალური დირექტივით მოუწოდებს წევრ ქვეყნებს შეიმუშაონ კანონმდებლობა გამჭვირვალობის შესახებ, შექმნან გამჭვირვალობის რეესტრები. ამ სფეროში კანონმდებლობა უკვე აქვს ევროკავშირის 15 ქვეყანას, ასევე ამერიკის შეერთებულ შტატებს, დიდ ბრიტანეთს, ისრაელსა და ავსტრალიას. კანონზე მუშაობს კანადაც. გარეჩარევის საფრთხეები ერთი ორად მაღალია საქართველოსთვის, იმიტომ რომ ჩვენი ქვეყანა რთულ გეოპოლიტიკაში და მნიშვნელოვანი ინტერესების გზაჯვარედინზე მდებარეობს. ახალგაზრდებს, ვისაც თქვენ სახის ძვლებს, ცხვირის ძვლებს უტეხავთ, ეს შეხორცდება, მაგრამ თქვენი რეპუტაცია აღარასდროს არ გამთელდება, ეს უნდა გესმოდეთ და სამწუხარო რეალობაა, რომ ხალხზე ზრუნვის სახელით ხალხს აჩეჩებთ კანონს, სადაც თავის ალეწავთ ამ კანონის მიღების დროს და ხალხს ეუბნებით, რომ ხალხო, თქვენს გამოგიკეთებთ ამას, თქვენ გჭირდებათ და ამიტომ გალეწავთ თავს, ამიტომ გირთხავთ თავში, ამიტომ გილეწავთ ცხვირს, ამიტომ გაძრობთ თავის ქალას უკაცრავად, მაგრამ რა ვიცი, ამ ქვეყანაში არ ცხოვრობთ. საკანონმდებლო ორგანოსთან პარალელურად საპროტესტო აქცია მიმდინარეობს. აქციის მონაწილეები აცხადებენ, რომ აღნიშნული კანონი ხელშეუშლის საქართველოს ევროინტეგრაციის პროცესს. საქართველოს პარლამენტთან შეკრებილები პროტესტის ნიშნად კინის ღობეებს, ხელებს და სხვადასხვა საგნებს ურტყავენ. საკითხთან დაკავშირებით ცოტა ხნის წინ ინფორმაცია გაავრცელა საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტრომ. უწყების ცნობით ყველა სამართალდარღვევა შესაბამისი რეაგირება მოყვება. საქართველოს პრემიერი ირაკლი კობახიძე ევროპისა და ევრაზიის საკითხებში ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის თანაშემწეს ჯეიმს ობრაიენს შეხვდა. საქართველოს მთავრობის ადმინისტრაციის ინფორმაციით, ირაკლი კობახიძემ ობრაიენს უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონის მიღების საჭიროება განუმარტა. საქართველოს პრემიერმა კიდევ ერთხელ გამოთქვა მმართველი გუნდის მზაობა ვეტოს პროცედურის ფარგლებში საერთაშორისო პარტნიორების ყველა სამართლებრივი შენიშვნა ყურადღებით განიხილოს. ხელისუფლების ოპონენტები ჯეიმს ობრაიენის ვიზიტს არა მხოლოდ კანონპროექტის განხილვას, არამედ კონკრეტული პირების შესაძლო სანქცირებასაც უკავშირებენ. ეს არის ბოლო შესაძლებლობა დიალოგის და არა მხოლოდ რბილი დიალოგის, არამედ ნათლად აღწერის იმ მოცემულობას, რაც დადგება ქართული ოსნების მხრიდან ამ გადაწყვეტილების მიღების შემთხვევაში. თავად ქართული ოსნებისთვის სანქციების კუთხით ასევე წარმოჩინდება ის, თუ რას გამოიწვევს სტრატეგიული პარტნიორობის დაზიანება საქართველოსთვის. დიალოგის გამოუყენებლობა და შიში ივანიშვილის კიდევ ერთხელ ამტკიცებს იმ კრემლის გავლენებს, რომლის მოწმეებით ჩვენ ვართ პარლამენტში. ჩვენ ამ დღეების განმავლობაში და
დავინახეთ რომ ფაქტობრივად მან ყველა ეს პროცესი განახორციელა იმისთვის რომ საკუთარი ფული გადაერჩინა და ევაჭრა მე ამისთვის მე დარწმუნებული ვარ არავინ ამ კაცთან არ ევაჭრებს თავარი იქნება გადაწყვეტილებები რომელსაც მიიღებენ ჩვენი პარტნიორები და მე დარწმუნებული ვარ რომ ეს ასე იქნება ბიზნა რონიშვილმა თავის დროზე გადადო ყველაზე ძვირფასი ადამიანისთვის სიცოცხლე ოჯახი საქართველოსთვის და საქართველოს სუვერენიტეტისთვის და ეხა სანქციები დამოუკრება ამ ადამიანისთვის მინიმუმ რიმილის მონგრელია რა თქმა უნდა არავის არ სიამუნებს მაგრამ საქართველოს სუვერენიტეტთან შედარებით ეს არაფერი არ არის და მით უმეტეს მისი მაგალითი გვაქვს ჩვენ და თითოეული ჩვენთაგანისთვის ეს სანქციები არის აბსოლუტურად არასერიოზული იმიტომ რომ საუბარი დღეს გვაქვს საქართველოს სუვერენიტეტზე ან სანქციებს ჩვენ არ გეშინია პირადად დაწერონ დილით წაიკითხონ საღამოს და მე მშვიდად დაიძინონ სანქციები მეგობრების წინააღმდეგ არ მიიღება და ეს კანონმდებლობა ეხება საქართველოს შიდა საქმეებს შესაბამისად არ იქნება სერიოზული რა თქმა უნდა სანქციების რაიმე სანქციების განხილვა თუ ჩვენი ქვეყნის დაცვისთვის, თუ ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტის და დემოკრატიის დაცვისთვის, ისეთი გადაწყვეტილებისთვის, რომელიც თავად აქვს მიღებული დასავლურ დემოკრატიებს, სანქციებს ვინმეს დაუწესებენ, ნამდვილად არ გვეშინია. კონდიდის ცაგერისა და ლენტეხის ეპარქიის მიტროპოლიტი მეუფე სტეფანე ოჯახის სიწმინდის დღესთან დაკავშირებით მრევლს მიმართავს. მეუფე სტეფანე ერთობასა და ღირებულებების დაცვაზე საუბრობს და აცხადებს, რომ 17 მაისს ჩვენ ოჯახის სიწმინდისთვის გამოვდივართ. ეხლაც ამ დღეებში არაერთჯერ ითქვა, როგორ არის მართალი და რა არის ისინი თის წინაშე ჭეშმარიტი ეკლესიიდან ითქვა. და ეხლა კიდევ აი ერთი კიდე ნაბიჯი 17 მაისი ჩვენ ოჯახის სიწმინდისთვის გამოვდივართ მთელი საქართველოს ვისაც აი დიდი პატარა ვისაც კი ოდნავ შეუძლია ყველა იქ უნდა ვიყოთ თბილისში რომ ეს ბოროტის მანქანება დავძლიოთ ჩვენი ერთზულოვნებით უნდა ვიყოთ ქაშვეთში დავეტევით, არ დავეტევით, გარეთ ვიქნებით. რამდენადაც შესაძლებელია, თუ გინდას მთელი ის ქუჩა გაივსოს და მთელი იქით მოედნები გაივსოს, იყოს და ეს გახმოვანება, ჩაერთობა და ყველა დადგება, ესე იგი იმ პარაკლისზე, რომელიც აი ხა ერის სიცოცხლისთვის უნდა ესე იგი ითქვას და რუსეთის თავდაცვის სამინისტროს კადრების სამმართველოს უფროს მექთამეობაში დაასდეს ბრალი მისი სახლიდან 100 მილიონი რუსული რუბლი ამოიღეს. როგორც ოფიციალურ განცხადებაშია ნათქვამი იური კუზნეცოვი 2021-2023 წლებში რუსეთის გენშტაბის მერვე სამმართველოს უფროსი იყო, როდესაც გარკვეული ქმედებების სანაცვლოდ კომერციული სტრუქტურების წარმომადგენლების განკრთამი აიღო. საგამოძიებო კომიტეტის ინფორმაციით კუზნეცოვის სახლის შხრეკისას ამოღებულია დიდი ოდენობით ნაღდი ფული, ასევე ოქროს მონეტები და საკოლექციო საათები. სასამართლომ კუზნეცოვის წინასწარი დაკავების იზოლატორში გადაყვანის შესახებ გადაწყვეტილება უკვე მიიღო. ვოლოდიმირ ზელენსკიმ ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანთან ენტონი ბლინკენთან შეხვედრისას საჰაერო თავდაცვის სისტემების საკითხებზე ისაუბრა. ზელენსკი ბლინკენს განუცხადა, რომ ხარკოვის მიმართულებით უკრაინას პატრიოტის სისტემები სჭირდება, რადგან საჰაერო თავდაცვის სისტემა უკრაინისთვის ყველაზე დიდი პრობლემაა. შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანმა თავის მხრივ აღნიშნა, რომ უკრაინა ახლა რთულ პერიოდს გადის, თუმცა ამერიკის დახმარება უკვე გზაშია და გარკვეული თავდაცვითი აღჭურვილობა კვლავ იქნება მიწოდებული უკრაინისთვის. მტკიცედ გვაქვს განზრახული, როგორც უკრაინის სხვა პარტნიორებს დავრწმუნდეთ, რომ თქვენ მიაღწევთ წარმატებას ბრძოლის ველზე, განაცხადა ენტონი ბლინკენმა.